მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. ბედნიერი მომავლის სურვილი და გზა ამ სურვილის ასრულებისთვის. ტაროს პროგნოზი. ნახოთ აბა. ნახოთ. თქვენთვის გაიშლება ორაკული ლენორმანი. როგორ ხედავს თქვენს აი ამ სურვილს და იმ გზას, რომელიც გზაც უნდა გაიაროთ ამ სურვილის მისაღწევად. ნახოთ. ბედნიერი მომავლის სურვილი და გზა ამ სურვილის ასრულებისთვის. ამ სურვილის ასასრულებლად უფრო სწორად, რა გზა უნდა გაიაროთ თქვენ, როგორ უნდა მოიქცეთ იმისათვის, რომ ეს სურვილი აისრულოთ. ტაროს პროგნოზი როგორ ხედავს? რაღაც სურვილი მაქვს, რომ აი ამ შეკითხვაზე გავშალო აი ეს კარტი. ვინაიდან საუბარი გვაქვს ჩვენს ბედნიერებაზე, სურვილების ასრულებაზე და იმ გზის გავლაზე, რომელ გზასაც მივყავართ ჩვენ ბედნიერებამდე. ჩვენი ოქროსფერი დასტა, წარმატების მომტანი დასტა. ოქრო, ეს არის მატერიალური წარმატება, ხო? აბა ნახოთ ოქროსფერი. ძირფასი. ნახოთ მიზნების მიღწევა, სურვილის ასრულება და დავიხმარ ლენორმანსაც. სურვილის ასრულებას როგორ ხედავს? აბა ბედნიერი მომავლის სურვილი. ნუ ვის არ გვინდა ბედნიერი მომავალი? წარსულმა ჩაიარა. ზოგის წარსული ისეთი, ზოგის ასეთი. მაგრამ გვინდა უფრო ბედნიერი მომავალი. რა მოვიდა აქ? ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები, სტაბილური სტაგნაცია. მოდით ნახოთ აბა. მომავალი ვხედავთ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ აი ამ დასტასაც აგერდავდებ და ერთარკანს აქედან ამოვიღებ. თქვენ როგორ ხედავთ ეხლა ორაკული? ორაკული, თქვენ ეხლა ხედავთ, იცით როგორ სიტუაციაში ხართ? აი წარსული კარგად რო აბურთავებს ადამიანს და ადამიანს რო აქვს ემოციური პრობლემები, ნერვული პრობლემები, ზოგ ჯანმრთელობის პრობლემას, ენერგეტიკასთან პრობლემები, გესმით? ეს არის დაკავშირებული რაღაც აი ესეთი, თვითონ ეს სიმბოლო არის სამედიცინო სიმბოლო, ხო? ნიშნავს წამლობას, რაღაცა მკურნალობას. და ნახოთ აბა წარსულს როგორ ხედავს თვითონ წარსულს. დაკავშირებულია წარსული ოჯახთან, ფუძესთან, მამაკაცთან, საყვარელი მამაკაცის დაკარგვასთან, ოჯახის დანგრევასთან და რაღა გასაკვირია, რომ თქვენ ასეთ მდგომარეობაში ქონდეთ ემოციები და ნერვული სისტემა. არ არის გასაკვირი ნამდვილად. კარგით, მოდით ნახოთ აბა შევეკითხოთ სამყაროს, რა აქვს მომზადებული თქვენთვის, რას გიმზადებთ სამყარო თქვენ? რას გიმზადებთ სამყარო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. იყავით მომსრე აი ამ ბედნიერი ინფორმაციის, შეიძლება თქვენს მიმართ რეზონირდეს, თქვენზე ახტეს. რატო უნდა გაუშვათ შანსიდან, შანსი ხელიდან? მოდით ნახოთ გზა წარმატებისკენ. გზა წარმატებისკენ. ლაპარაკი, ექვსიანები ამოვიდა. ვიღაცა გაიმედებთ, მაგრამ სიცრუე ეს ყველაფერი. არ დაუჯეროთ მამრობიცქეს. არ დაუჯეროთ. სიტუაცია არის ისეთი, რასაც იმსახურებთ. არც იგით, არც აქეთ, უფრო გამკაცრებული. რაღაც ისეთ არასასურველ ენერგოინფორმაციულ ველს გადიხართ,
ეგრეთ წოდებული პალასა, ხო გაგიგიათ, რაღაც ისეთ ველზე ხართ, ეს გადაივლის. გადაივლის აუცილებლად. და ვნახოთ აბა აი ამ პალასას იქით უკვე ამ ენერგოინფორმაციულ ველის მიღმა რა დაგხვდებათ, რა იქნება. აი რა დაგხვდებათ. სიხარული, წარმატება, რაც მოიაზრება უმაღლეს ემოციებთან, სიხარულთან. რაც მოგიტანთ ეს სიხარული, ეს სიხარული მოგიტანთ. დაკავშირებულია რაღაც წარმატებასთან, ფინანსურ წარმატებასთან. კიდევ რას მოუტანს ამ ადამიანებს ეს რვიანის თასები. რვიანის თასები, ძველის გადასვლა წარსულში და ახალი კარგი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს ეხება როგორც პირად ურთიერთობას, ისე კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. და როგორ გხედავთ მაგალითად, აი 2 წელიწადში როგორ გხედავთ თქვენ? როგორ გხედავთ? როგორ გხედავთ? ამოვიდა ჯოკერი. მანიპულაცია რაღაცა სიტუაციის მიერ. ეს შეიძლება იყოს ბედნიერი სიტუაციის ზეგავლენის ქვეშ იყოთ და აი ეს სიტუაცია გათამაშებდეთ და აგრეთვე შეიძლება იყოს ნეგატიური სიტუაცია, მაგრამ აქ არის ბედნიერი ინფორმაციები. კარგი, კარგი, წითელი ინფორმაციებია, წითელი არკანები არის, წითელი ინფორმაციები კი არა, წითელი პოზიტიური ინფორმაციები. მაგრამ ენერგეტიკაზე უნდა იმუშაოთ, თქვენს ნერვულ სისტემაზე. მოყვებათ აი ეს ემოციები წარსულიდან, უარყოფითი ემოციები, დაღლა. ქრონიკულ დაღლას გრძნობთ, უენერგიობას გრძნობთ, რაც შეგიშლით თქვენ ბედნიერების დახვედრაში, ასე ვთქვათ, ბედნიერებასაც ჭირდება თავისი ენერგეტიკა, რომ დახვდეთ დიახაც ბედნიერება, რომელიც მოდის გზაზე, ბედნიერება, რომელიც აი თქვენი შეხვედრა ჩანს ბედნიერებასთან. ეს შეიძლება იყოს პიროვნება, მამაკაცი, ეს შეიძლება იყოს რაღაცა დიდი წარმატება, მოკლედ შეხვედრა ჩანს, შეხვედრა. ისევ და ისევ შეხვედრა, როგორც პირად ურთიერთობასთან, აგრეთვე ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით. ნახეთ, ამოვიდა როგორც რომანტიკული ურთიერთობის დაწყება, აგრეთვე ფინანსური რაღაც ისეთი საქმიანობის დაწყებაც, ორიანი, ორი არის დაწყება. 1, 2, აი ეს არის დაწყებები და 3, ეს უკვე არის რაღაცა ნაკობს რო ხედავს ადამიანი, რაღაც შედეგს რო ხედავს. შემდეგ თქვენი სურვილის ასრულება. მივედით აქამდე. თქვენი სურვილის ასრულება როგორ ხედავს? 10-იანის კვერთხები, ძალიან მაგარი სურვილის ასრულება, ენერგია. დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი ციფრია ეს. 10-იანის კვერთხები. შეიძლება სიხარულის ცრემლიც კი მოგადგეთ თვალებზე. რაღაც საკითხში გამარჯვება. ფინანსურ საკითხში უფრო. აი ნახეთ, რაღაც წამოწყება საქმის, აი ასე, წამოწყება საქმის, სამიანი ხო ვთქვით, ჩვენ რაღაც უკვე რო ხედავს ადამიანი შედეგს, სამიანი, ეს რაღაც წამოწყება, კარგი დასაწყისი, იცით, აი კარგი. საკუთარ თავში დარწმუნებული რო ხართ, რომ ეს თქვენ გინდათ და ამას თქვენ აკეთებთ. ეს არის თქვენი, თქვენი საქმეა ეს. მოდით აბა შევხედოთ ახლა ლენორმანს ორაკულს, მივხედოთ რა სიტყვის ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. როგორ გხედავთ თქვენ აი ამ გზაზე, ბედნიერების გზაზე? ბედნიერი მომავლის სურვილი, გზა ამ სურვილის ასრულებისთვის და თქვენ უნდა გაიაროთ ეს გზა. ნახოთ როგორ ხედავს ამ გზას. როგორ ხედავს ამ გზას ლენორმანის ორაკული? აჰა, ეს გზა თქვენი გასავლელია. ცოტა არის სირთულეებიც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიღწევადი. თქვენ მარტო ხართ, მაგრამ უკვე გაძლიერებული. გამოცდილებებით გაძლიერებული, ცხოვრებისეული ცოდნით გაძლიერებული და დაბრძენებული. ტკიცე და შეუვალი. აქ ჩანს შემაღლებულზე. თქვენ მაღალზე ადიხართ, გესმით? მაღალზე, რაღაცა სიმაღლეებს აღწევთ. და მტკიცე ხართ. ადრე თუ აზიანებდნენ თქვენს ცხოვრებას,
გარეშე პიროვნებები ან სიტუაციები ეხლა ისე აღარ მოხდება. თქვენ ხართ მტკიცე, როგორც აი ეს ციხესიმაგრე, ადვილად ვერ შემოაღწევენ თქვენ ცხოვრებაში. თქვენ იცით, რასაც აკეთებთ. დარწმუნებული ხართ თქვენს საქმეში, თქვენს ნაბიჯებში. რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები? ეს ნაბიჯები აქ არის ფრთხილად იარე წინსვლისთვის. აი ესეთი გაფრთხილება. მიაღწევთ წარმატებას, მაგრამ ფრთხილად ამ გზაზე. იმიტომ რომ არის რაღაც ისეთი კარმული რა არის იცით? აი რაც არის ჩვენ ცხოვრებაში დალექილი, ხო? აი ეს კარმული ვალები, კარმული ცოდვები და ზოგჯერ წინაპრების გადმოსული ცოდვებიც. ამიტომ უნდა ვილოცოთ ჩვენ გარდაცვლილი ადამიანებისთვის, ჩვენი ახლობელი ადამიანებისთვის, რომ მათი სულები გაიწმინდოს იმ ქვეყნად სათასასუფეველში. და მათი სულებისთვისაც უნდა ვილოცოთ იმისათვის, რომ ჩვენი სული განთავისუფდეს აი ამ კარმული ვალებისგან. სანთელი დაანთეთ ყოველ კვირა შაბათი დღე, რომელიც მიძღვნილია მიცვალებულების ხსენებისთვის. ხო, ეს ისე ცნობისთვის. რა შეიძლება აი აქ კარმული არკანი ამოდის გამაფრთხილებელი ამ გზაზე, რომელი გზას თქვენ უნდა გაიაროთ წარმატებისკენ და ეს თქვენი გზა უკვე იცით და არის თქვენში ეს პოტენციალი, ეს ენერგეტიკა არის და იდეებიც გაქვთ და მიზნებიც, როგორ რანაირად დასახული გაქვთ უკვე ეს მიზნები. მხოლოდ აი ეს გამაფრთხილებელი არკანი. თქვენი სისუსტეები უნდა გახსოვდეთ. რაში ამჟღავნებთ სისუსტეს, რომელიც არ გამოგადგებათ აი ამ გზაზე? გაფრთხილად უნდა იყოთ აი ამ სისუსტეებთან, ხო? ყველას გვაქვს რაღაცა ჩვენებული სისუსტე, ზოგს იზარმაცე, ზოგს რა ვიცი, ნარკომანია, ზოგს ლოთობა, ზოგს რა და ზოგს რა, ხო? სიზარმაცისკენ მიდრეკილება, მაგათაც ზოგს ინერტულობა და ასე შემდეგ. ამიტომ უნდა გახსოვდეთ აი ეს სისუსტე, რომელიც აფრკოლებს თქვენს მომავალს. მოდით ნახოთ, აბა როგორი გაძლიერებული ჩანხართ თქვენ. როგორი გაძლიერებული ჩანხართ. სხვათაშორის ადამიანები ლაპარაკობენ თქვენზე. თქვენზე და ილაპარაკებენ კიდევ. ილაპარაკებენ, იმიტომ რომ ექნებათ სალაპარაკო და გაინტერესებთ, რაზე ექნებათ სალაპარაკო. ეხლა უკვე შეიცვლება მათი თქვენზე სალაპარაკო თემა და ეს თემა იქნება თქვენი წარმატებულობის საკითხი. მათ უბრალოდ გაუკვირდებათ თქვენი ბედნიერება, თქვენი წარმატებულობა, თქვენი სიძლიერე და თქვენი სიმტკიცე. აი ეს არის თქვენი წარმატების არკანი და აგრეთვე ის ადამიანები, რომლებიც ადრე თქვენზე ჭორაობდნენ და ალბათ იყო კიდევაც სალაპარაკო თქვენი საქციელი, როგორც გაგივლიათ ცხოვრება, ნუ ეს თქვენ თვითონ და განსაჯოთ და თქვენ თვითონ და გადააფასოთ, როგორ გაატარეთ ეს ცხოვრების ხაზი, აქამდე როგორ მოხვედით. კარგით, ამას თავი დავანებოთ, ილაპარაკებენ და მიავიწყდებით. მთავარი ის არის, რომ მათი სალაპარაკო თემა იქნება თქვენი წარმატება, რომელსაც თქვენ მიაღწევთ. და ვნახოთ ახლა, რამდენად მტკიცე იქნება ეს თქვენი წარმატება და სხვათაშორის აი ეს წარმატება. წარმატება დაკავშირებული აგრეთვე კიდევ რაღაც სიმრავლესთან, რაღაც შვილის ყოლასთან, თითქოს დაოჯახებასთან. არა მარტო დაოჯახებასთან, ეს არის ფინანსური გამარჯვებაც, გესმით? გამარჯვება საკუთარ თავზე. აი ესეც შეიძლება, გამარჯვება საკუთარ თავზე. მიგნება აი იმ საგანძურის, რომელიც ამ ნახანს მიძინებული იყო თქვენს თავში. თქვენ აგნებთ ამ საგანძურს, აღვიძებთ და შედეგსაც დაინახავთ. და ვნახოთ შედეგი. თქვენ უნდა დაინახოთ პირველ რიგში, თქვენ უნდა იყოთ კმაყოფილი. თქვენ უნდა იყოთ კმაყოფილი და ამას შეხედეთ ხალხო. ამას შეხედეთ. ნუ აი თქვენს თვალს წინ ვიღებ, ხო? შეუძლებელია ხო მე დამეგეკმა რაღაცა. ბედნიერება, დაოჯახება, უზარმაზარი ბედნიერება. ბედნიერება, რომელიც დაკავშირებულია როგორც ფინანსურ წარმატებასთან, დაოჯახებასთან, სიმრავლესთან, გამრავლებასთან, სიუხვესთან, დაქორწინებასთან, დაოჯახებასთან, ვისაც უნდა ასეთი რამე. უზარმაზარი ენერგიები ტრიალებს, უზარმაზარი ტუზის ჯვარი. უზის კვერთხები ტაროში იგივე. აი ჩემო კარგებო, არ ვიცი. ამის მერე რაღა უნდა გავაგრძელო. აღარ მინდა უკვე გაგრძელება, იმიტომ რომ იმდენად მეც ალფური აქტი ასეთი ბედნიერი, აი რაღაც ესეთი პროგრამა შედგა. პროგრამა შედგა. თქვენთვის,
ჩემოკარგებო, გადაუღეთ. ან ვინც მისმენთ, უკვე ეს რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ვინც ხართ მომსწრე აი ამ სასიხარულო ინფორმაციის, დაეთქვენზე ასრულებული იყოს აი ეს პროგრამა, სიტყვა სიტყვით როგორც გითხარით. არა უშავს წარსულში თუ არ წყალობდათ ბედი. მომავალი თქვენია. მომავალი უკვე თქვენია მართლაც რომ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც, ოპერატორებიც და სცენარისტებიც. რა თქმა უნდა, ბედის ხაზიც არსებობს, მაგრამ ჩვენი გონება და ჩვენი ნაბიჯები მაინც ბევრს განსაზღვრავს ჩვენ ცხოვრებაში. ძალიან ბევრს ნიშნავს, როგორ ნაბიჯებს ვყავთ. ასე რომ ჩემოკარგებო, დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით ჩემთან და მინდა რომ აი ასე მეჭიროს ხელში, აი ეს ორი არკანი და ასე დაგემშვიდობოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ორაკულისთვის, აი ამ შვენიერი, ამ უბედნიერესი არკანების, ამ უბედნიერესი კარგი პოზიტიური ინფორმაციის მიღებისთვის. ჩემთვის არის მადლიერება აუცილებელი, რომ მოტივაცია მემატება, რომ ყოველდღე აი ესე გაგახაროთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ეს მეც მიხარია და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მისმენთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ყველაფერი. აპლიკაციებიც არის მითითებული იქ, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, ვისაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ. დაგირეკავთ დათქმულ დროზე, ვიდეოს არის საშუალებით. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროსგან მიიღებთ ამ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ უკვე შეიარაღებული, როგორ მოიქცეთ, როგორ შეიცვალოთ, ახალი ფურცლიდან როგორ დაიწყოთ ცხოვრება, რა რჩევებს მოქცეთ ტარო, ხო საინტერესოა, ხო? აი ესეთი მშვენიერი განწყობით დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც ესეთი კარგი განწყობა შეგექმნათ. დაგიმშვიდობებით დროებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.